İnternetçi, nahe, ben bu kadar interviyum. Ama ben de hâşim, bir de kalacağım, bir gobar yerterti. Ben bu gülüm bazı tarafı sakın bir sustak mı? Gördü da arıyor çıka. Ungiyaziz aksan et, devam ungiyaziz. Ama ya, bir adet bir yanım ismen ya. Tesminler ile ben ungiyazı da daha konkret. Ben ungiyazı da çöyleyim, bir gobar yerçi, polisiye diyeyim. Titkos devam ungiyazı yoksa sıra kalsın, ayağım interviyum şimdi. Ben bu kadar aşkara bas, ayı çöyle nakhira okula. Çöy ne zaten bir sözüydü, bana da bir sözüydü. Rom, ama ben aşkara bas bir sen martit, ilk vasiti muhara. Rom, ayı çöyle adı gibi de şimdi çak sırılat. Ay am interview შემდეგო, ეი ნახოს აღკერავს და დაემართებო. გააქვთ ურთიერთობა ამ ლევანი უგიაძესთან? ეი, მაქვს, მაქვს. ცხადეთ რომ მასთან დაგერეკავთ და გეკითხა. ეს უბრალოდ აზომი, როდესაც მამუკა აღკერავა და აპატიმრეს 6 თვის უკან. ლევანი უგიაძე შეხვდა მე და მეტყვი რომ დიდეო, შენ არ ეფიქრო რა თქმა მეშინე პრობლემა მიიწვისო. მე აღარ აღარ პრობლემა მიიწვისო. და ვის მიუძღვისო? ეს ჩემი საქმეა, საერთოდ არ იყო ეს. Sabahları odan iyi bol, ne kadar kuşun şey var. Çöne bir şem tam. Geknat, rogor vizi, polisiyeten ağaç sakiz problemi bir. Meri iko sağoberi o majoritari çayır toa misak etkişi. Ya ağaç si sanat sot gartavi subdi. Ay am dros tu iko tkweni misa marti, draime sakiz mutkhovna. An tkwat ese pir da pir kategori ulat kmaro, an ay çet patim roba, an kikit skvara metra mogi genes. Mez anahos var, kalakiz majoritari tan. Ეკატერინესთან ვიდან გამომდარი ეს ჩემი ადვოკატი იყო ბევრჯერ შეხვდა. კარგი ამისა თქვენი შვილი არის? ბატონო. საერთოდ თქვენი შვილი არის საერთო შტაბის წევრი. ჩემი შვილი. ხარდამჭერ და ხშირად ჩნდება მაჟორიტარი. აი რა პირობებს თუ გიყენებთ რომ ქალაქში დარჩებით რაღაცა პირობა. წარმოგვიდგენთ ქალაქის სამართლოში დამათვალიერეს. შემდეგ შემიყვანეთ იქა უბრუსთან თუ რაღაცას მოადგილეს და მეცხრე ჩიბაია შენ თუ არ იქნები ჭკვიანა, ჩინეს ქალაქი უნდა და ჭკვიანება ჯარ გულისხმობ, მოხდა ნუ არაფერი, და მაინც უნდა იყო ჭკვიანა. მე მგონი, ისა, თქვენო, აი ეს ყველასგან, აი ასეთი ლაპარაკი მოდის რა, თქვენ დააშავებ თუ არ დააშავებ, თქვენ ამ ქალაქში არ უნდა იყოთ. თუ იმოგობრებთ, თუ და იმოგობრებთ, თუ არა და თუ ჩვენ მეგობრობა შედგება, თქვენ ამ ქალაქში არ უნდა იყოთ. Da მეგობრობაში რა შედეგი? რაღაცა ინფორმაცია უნდა მივაწოდო და ალბათ რაღაცა უნდა მოუყვე და ალბათ რაღაცა უნდა უთხრა. აი ეს პოლიციას მე ასე უყურებ. პოლიცია ჩვენ და გიყვარდეს. კამერები რა ისე არ შეიძლება ჩემი უბანია და სადაც მინდა იგდავდიო. ხო, მორიგება. ჩვენ კითხეთ აი მოსახლეობას და არ ახსოვთ რომ აქ პატრულირებდა პოლიცია. ეხლა რო გახშირდა ბოლო დღეების, ბოლო ორი დღის განმავლობაში უკავშირდება კონკრეტულად რამე ეს? და რამეს უკავშირდება ან დანაშაულის რიცხვმა ხო ამ არ იმატა ვთქვათ ამ უბანში? ორი დღის მაგალითად გუშინ თუ არა ორი დღის ზუსტად ორი ახანი დასმენიდან იონი ნიკით იდგა ორი პოლიციის მაშინა ორი მაუნდა მერსედესის შარი მაშინები და ფიქრი ფიქრობ რომ ამას უყურებენ მეტი მე ინვალიდის შვილი მყავზა აქეთ ყველა ისა და რა ვიცი ეს უყურებენ აბა და რამეს თუ გეკითხებია არა არა კითხვით აბა რუსფიას ახლა ჩემს რა ვიცი ხან ახლა დგანან ბაბა კი მე ფანჯრიდან მინდა არ მინდა მაინც ხედავ დგანა პატრულის მანქანა პატრულს თუ პოლიცია რა ქვია იმას რა ვიცი მე პოლიცია წერია და ვინა მე რა ვიცი ის უნდა ჩემ ციხვანდა კარგი ისე კი მიყვარდი რომ ეს არა კანონიერდე თავი სამშობლოში რო არ აჩერებ ხალხს არა თუ კანონიერი დოდო არა თუ კანონიერი ეს არც ერთ იმაში არ ჟდება არაფერში არც ერთ საზღვარს როგორ შეიძლება ადამიანმა კაი ბავშვობაში დააშავა ხო ჩვენ მე ჩვენ თვალწინ გაიზარდა ეს ბავშვი ხო მოიხადა მისი იგი სანამდე უნდა ვაწიო კუთხე საქართველოში როგორ ეს რომელ კანონში წერია ეს და რომელ კონსტიტუციაში იწერება ეს კანონები ერთი გამაგებია და გამარკვიონ ერთი თავრობა გაკვარტიოთ ეს მეზობლები ვარ ჩვენ კიდე გვეცოდება ახალგაზრდა ადამიანია იცხოვროს და აცადონ ამ ბაღანას თავი შვილებს თუ დააშავებს კი ბატონო თუ დააშავებს ხო გვისმენს ახლა ვიღაც არა ხო გვისმენს თავრობა ეს კრიმინალები კი რა წესრიგის დაცვა ამიტი კი არ არის შვილი
Çesriki dayısın İsrail vins markla dres. Dadiyan da sakmez apucebe. Es narkomane bekine bat, vins kaykine bat. Danışal, imat izliyorum rom. Danışal uyar çaydın on. Ama da miyans at salon erti. Bekine bat arun da ama da miyans. İsini daha interese buluyor yan rom. Es adam yani kinda tuvara çavide da gayet bin dos potiko. Çünkü rahat sas moyi mokme deben. Da bu kok elas göz sordine bar rom. Es amit çadeni likerari. Es arı çat kobili ambavi. Special rad mobikre buli. Tak mi special rad gan xorcele buli rad magensun. Mozdurabilirsin de gaz mı yapıyorsun? Xor, gözlerden projeksiyon mu nişanlıyorsun? Kanan, peki tezde pek abi pek abi yürüyor. Ben de seni tabii yanımda. Kanan solar. Anne mudmi var? Evet, şey o. Da ko bir tram deni hani yarat. Es ola perişen iş ne? Ve o kadar o yaptı. Ona fotoğraf çekmek ne var? Bir bilirse şey yap. Sistemat bir yap. Sol ne? Sistem mankan. Teram es tuğe ki itkabat. Fakat muzakla baş tuşem o diye kontakçı. Ну ага, если банкнота რომ მოიყვანეს და ამ ფულს იხდის ადამიანი თუ რაღაც ძალადობას მხრივ ხო არა გაწევად რაღაც არა ნუ ხო რაღაც რასაც მე ლაპარაკობ იმ ფას იმას ღაზრს და მე მე ჩი ადამიანს ახლა ისი იქი დაკით კი იყრობა და რაღაცას კი იქი ჩახედა აქი ჩამოხედა იქი ჩახედა რა ინტერესებს ხო მანგანაში არა ხო არ უკითხავს რამე რა თქვა რაიმე ჩამონტაჟება როგორ ხდება თქვენთვის როგორ ხელოსნისთვის ესეთ კითხვები ხო არ დაუსვამს ნუ ახლა მაგრამ ქედე იყვე მისთან ლაპარაკი ახლა ქემი უხდი ახლა გუშინდელება შეგერვა და ქემი უხდი რაღაცი ჩამონტაჟი მაგრამ ირო თხოვე გამოდი მაგინა რაღაც უნდა თვითონ დაიძაბა, უნდა იგი და გედა, ასე იყო, ისე იყო, მე მაგიდან ის გამოვშვი. რაღაც ჩამონტაჟება გეუნდოდ. მაგრამ 80% დაუტრმული ვიყავი, რაღაცა ჩამონტაჟება გეუნდოდ. ხელში ქეკავა რა მე თან ქონდა? ქეკავა, რაღაცა ქეკავა, ხელში მე ხარ ნახდა რა ჩავძიებულვარ და იმის ყურადღება რა მიმიქცევია და უშო და რაღაცა სასწოლი იქნება, რაღაც ქეკავა ხელში. და თქვენ მანქანა გასაკეთებლად თვითონ მამუკალაშქარა მოგიყვანათ პირადად? Там я вот эту ицнавдит лашкаравас. Мамугам лашкар ми азия იყო, არ ვიყავ ვინ იყო. ზო სახრი და გვარი შედება ადამიანმა გეიგოს, ხო? მინარეს ადამიანი რა. თურე მე მამუგა ლაშკარ მე არ ვიცხო. ნა როგორაც გამოვედი ერთ ხუთ დღეში მომაგეთენ აქ სამსახურში და ესეც და მეწერა ის ვიცი ერთ თემაში არიან ერთ კამერაში ჯეკი რაღაცა და თანამშრომლე ჩვენთან ახლა გამოვა მამუგა და ვიცით კარგად იყავით ერთმანეთთან და თუ რამე იცი რომ გამოვა თუ რამე იცი რომ მამუკაზე მოგვაწოდა ინფორმაცია ჩვენ და ასეთ რაღაც მერე დაწერე მამუკაზე კიდე ვითომ რომ მამუკა წილს უკთხოვდა ჩვენ ანუ გვაძალებდა რაიმე მანქანების გაკეთებას და ესეთ სიტუაციაში უხერხულს და ასეში გვაძლებდა და ვინ გთხოვდა თან კონკრეტული პოლიციელი თუ იცით? სახელზე ვიცნობდა, სახელი და გვარი რა ვიცი რა. და პირადად მოვიდა ეს პოლიციელები თქვენთან და თქვენ იყავით დაბარებული პოლიციაში? აკეთნენ მას. ან ისე მოდიოდნენ ფორმით, ან ფორმოთ მოდიოდა ზოგი რა. უნდა და რომ მამუკაზე რაც არ იყო იგი მეთქვა და ეს ადამიანი რო არ ეხლა მე
კაც რო არ არის აი მაგაზე რაღაც ტყილები და რაღაცები ნუ და რო არ დათანხმდით ამ ყველაფერს რამე სახის პრობლემა ხო არ შეგიქმნეს თვითონ მაგათმა რომ არ შემიქმნან ახლა სამსახურში არ ვარ ყოველდღე რავი